არა, მარიკუნა, არ მithქვავს ჯერ ლაშასთვის ქეთევანი ჩამოდისო, ასე უცებ ხო არ მივახლიდი, ხო? ხო და რა ვიცი, რაღაცები მოვამზადე რა, რაღაც მომზადებული მაქვს, ხო? ხო მარიკუნა. კარგი მარიკა რა, როგორ ვიქნები ჭკუით მითხარი რა? დამტოვეთ მარტო ეხლა, როგორ ვიქნები ჭკუით? მე ვრეცხავ, მე ვალაგებ, საჭმელს მე ვაკეთებ, ვაიმე კარტოფილი. ხო, კარგი მარიკა, კარგი, მოვიდა მე მგონი. მოვიდა, ხო, კაი, მარიკუნა, kiss you too. Kiss you. ჰა, გამარჯობა ირაკლი. მოდი. აბა რაო, რაღაცაო რა ხდება ერთი გამაგებინე წესიერად, ჰა? დაჯექი, მოდი, დაჯექი, მოდი, მოდი. დროზე, ლაში ყო. შენთვის მაქვს ესეთი ამბავი, აბა, ნახე. ლაშა, აბა, თუ მიხვდები ვინ ჩამოდის საქართველოში ესეთი მნიშვნელოვანი ფიგურა. მაგისთვის მომიყვანე ირაკლი? ვინ? აპატურაი? ლაშა, შენ რო გაგეხარდება ისეთი? ჯეი-ზი? ჯეი-ზი გაგეხარდება ეხა შენ? რა, არ არის ცუდი მომღერალი. კარგი, კარგი, ლაშიკო, გამოცანებს გეტყვი რა. ჰა? ნახე, გამოცანებს გეტყვი. გამოცანებს. ხო. მე ეს მიყვარს, მე ეს, ხო, ნახე, ლაშა. ის იქ არის. აქ არა. ელოდება ზაქარა. ვინ არის? ზაქარა ვინ არის? დაივიწყე. შემდეგი გამოცანა. არც პეტრე, არც ვანია. ეს ხომ? ზაქარა? ლოგიკა არ გაქვს, არ გაქვს. რითმა მაინც ლექსი არ წაგიკითხავს, ნუ გამაგინდე, ლაშა. რა ვიცი, ირაკლი, როდის მე სკოლა გავამთავრე, აბა რას კარგი, ერთსაც გეტყვი რა. ხო. გეხვეწები. აი ეხლა უნდა მიხვდე, აი ნაღდად მიხვდები, ლაშიკო. ლაშიკო, ნახე. ამის მიხვედრას რა უნდა? ქეთე? ლაური ალუდა? აბა რა ვერ გავიგე ირაკლი, რა მაწვალებ რაღა, რა მithარი? ერთი გაწვალებ არა, ქეთევანი ჩამოდის ამერიკიდან. კაი ერთი კაცო. კაი ერთი კაცო ხო ლამაზად მინდოდა რაღაცა არ გამომივიდა. ჩამოდის ხო მარიკამ მითხრა რომ აქ არისო მარიკაო მიხედავსო ბასიბუსებსო და მე მანამდე ჩავალო და ჩემებს ვნახავო. რა. ხო, დღეს მართლა ამბობ ირაკლი, ეხლა ხუმრობით ხო არ არა, ჩამოდის ლაშა ქეთევანი. ქეთევანი ჩამოდის. ღლონტი, ღლონტი ქეთევანი. აქ ჩამოდის ირაკლი. ბიჭო, ეგ რა გამახარე ირაკლი, არ შე. ვახ ბიჭო, შენ რა გიხარი ირაკლი? შენი ჭირი მენე. ოღონდო ჯერ რო არავის უთხრათო, თამარს სიურპრიზს უკეთებო. და არავინ არ გაიგოსო. აშე, ეხლა მიშიკო მამიკო მე ვარ. ხო. დედიკო ჩამოდის. ხო, ხო მამიკო, ხო დაუძახე მაგ გიორგის დაუძახე მამა. ოღონდო ჯერ არავის არ უთხრათო, თამარმა არ მინდა გაიგოს სიურპრიზს უკეთებო. გიორგი მამიკო მე ვარ. ხო. დედიკო ჩამოდის დღეს ამერიკიდან კი მამა, ხო. ხო, ხო. მიდი ბებიას დაუძახე მიდი. ოღონდო თამარს მინდა სიურპრიზი გაუკეთო, ჯერ რო არავინ არ უნდა გაიგოსო. გადი აქედან, გადი. დედა მე ვარ. დედა დღეს ჩამოდის ქეთევანი, ხო? ქეთევანი, ხო? ხო და მოკიდე ბავშვებს ხელი და ჩამოიყვანე თბილისში, ხო? კარგი დედა, კარგი. ოღონდო თამარსო სიურპრიზი უნდა გაუკეთო, თამარსო. გადი, გადი. გაიგე? სიურპრიზი თამარს უნდა გაუკეთო. თამარსაც დაურეკავ ეხლავე, ირაკლი, რა პრობლემაა, მოიცა? აღარ ჩამოდის. ვინ არ ჩამოდის? ბიჭო, აი ასე, აღარ ჩამოდის. მოვიდა SMS-ი, მარიკამ თქვა თვითმფრინავი არ გამოფრინდა. რას ამბობ ირაკლი? ხო მისმენ ეხლა? ჰა? ხო მისმენ ეხლა, ხო მისმენ? ა მაგიტო მithხარი რომ გისმენ, ხო ისე ხო ჩამოდის? დაჯექი. ხო ჩამოდის ისე. დაჯექი და არ მინდა ისე კიდევ დაჯექი. ხო ჩამოდის ირაკლი. კი, დაჯექი. არ მომეკარო. კარგი. აბა მithხარი. არ მომეკარო. გეხვეწები ლაშა რა? ხო, ხო. ეხლა ნახე. აჰა. ჩვენ ქეთევანს უნდა გავუკეთოთ სიურპრიზი. რა სიურპრიზი ირაკლი? კარტოფილი. რა კარტოფილი? დამეწვა. შენ რა გითხარი? სულ დაიწვა ირაკლი? არა. აი ეს. ორი ცალი გადარჩა. რას აკეთებთ ამან? ნიკას ველოდები. ნიკა ის დეტექტივი როა? ხო, გამომძიებელი. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? გამარჯობა, ნიკა. გამარჯობა. ეს შენი? ვაიმე, ჩემია? ხო, აბა. გავხსნა? აბა რა ალბათ. ვაიმე. ის უკაცრავად რამე ახალი ხო არ გარკვეულა იმ ძარცვასთან დაკავშირებით? ვმუშაობთ. ეჭვმიტანილი გვყავს უკვე, საშუალო ტანის მამაკაცი, მუქი პერანგი და ჯინსები იცავს. ფაქტიურად გამოგიძიებიათ უკვე საქმე. ჯერ არა. ვაიმე არ არსებობს! თაკო! ვაიმე რა მაგარია! ო ძალიან დიდი მადლობა თაკო, სულ მინდოდა. აი სულ, აი რიგში დგომა მეზარებოდა შეხედე რა მაგარია. რა მაგარია, სხვათა შორის ძალიან კრეატიული აზროვნება გქონიათ. ამ ბოლო დროს ბიჭები ვერ იფიქრებენ ისეთ საჩუქრებს, რომ ვიმოძრაოთ რა, ანუ გავჩერდებით. ყავას მალე? გავლებ აბა რას უყურებ? ორი ყავა მოგვიტანე. იმ კვადრატში ორი ყავა. მაგარია, რატო შეწუხდი? აუ რა მაგარია, აუ ძალიან გამიხარდა, აუ რა კარგია, რა კარგია. აუ რა. რაღაც გამახსენდა. რა? მახსოვს მეხუთე კლასში. წითელ ქუდა რო დავდგით და შენ რო წითელ ქუდა იყავი და მე მგელი. ხო, ბებია, ბებია, რატო გაქვს ესეთი დიდი თვალები, თქო რო გეუფლებოდი. იმიტომ რომ კარგად უნდა დაგინახო. ხო, ხო და მერე მონადი რო შემოვარდებოდა, რო გწვდებოდათ. სხვათა შორის ეგ მონადირე ეხლა ამერიკაშია წასული. ქეთევანი, ხო? ხო. ნიკუშა. ხო. ეხლა შენ სამსახურში სულ ესეთ ფორმაში დადიხარ, სულ სამსახურის ფორმით, ხო, იარაღით. აუ, ძნელი არ არის? ანუ, არა. და აი ეს ბორკილები, აუ, სულ მაინტერესებდა ფილმებში რო რაღაცნაირად ესე რო კეთებენ, აი რაღაცნაირად. ეს ნუ ის არის რა, ჩვეულებრივად პირდაპირ წკაპ და ხო. აუ, მაჩვენე რა. რაღაცა მაინტერესებდა სულ. არა და მარტივია, ხო? რაღაცა კაია. დიახ. სად? რამდენი არიან? ანუ დაგვჭირდება სპეცრაზმი. კარგით, კარგით, მოვდივარ. ო თამარ, უნდა გავიცე, ძალიან დიდი ბოდიში, რაღაცა პატარა საქმეა სამსახურში და დაგირეკავ. ნიკა ჩაიკეტა! დამირეკე, დამირეკე, კი, როცა გინდა. რა იყო? რა ვიფიქრე, იცი, სანდრო, როგორ დავხვდეთ ქეთევანს, იცი? რაო, მოგეწონა ვინი პუხი? ირაკლი. ხო. რა ვიფიქრე, იცი? ჰა, ხო მარიკა. ხო მარიკუნა. ხო. მარიკა, პირველ ტაფას მიმწვარი ავაფხიკე. ხო და იმაში ვწვავ ახლა თავიდან ამ კარტოფილს. ხო და მეორე ტაფაზე აფხიკას აზრი აღარ ქონდა. მარიკა გადასაგდებია. ერთი ტაფა გვქონდა სულ? აბა ის მეორე რა იყო? რა ვიცი მარიკა, ტაფას კი გავდა და. ხო. კარგი. კარგი მარიკუნა. მოდი რა ირაკლი, მოვიფიქროთ როგორ დავხვდე ქეთევანს და რა სიურპრიზი გაუკეთოთ, რა დაგემართა შენ კიდე დაჭირდა მოვიფიქროთ რა. ფიქრობ, აჰა, მოკლედ, ეხლა. სიურპრიზი ხო უნდა გაუკეთოთ, არა? უნდა გაუკეთოთ. კი, უნდა გაუკეთოთ ქეთევანს სიურპრიზი, როგორც თამარმა ჯერ არ უნდა გაიგოს. მოკლედ ეხლა სანამ კარტოფილი იწვება, ხო, და კარგად გასადილებთ ის ტყემალი მაქში რო გიყვარს სანდრინი გემრიელი, ხო, მანამდე რაღაც დავგეგმოთ რა, გეხვეწებით რა. მე რა მაინტერესებს, იცი? აი ქეთევანი ესე ადგა თავისით და გადაწყვიტა ამერიკიდან ჩამოვიდეს? არა სანდრო, ის თენ პრომოუშენს ჩამოყავს. თვითონ ჩამოყავს რა. მოიცეთ ესე. აი ხო. აი ეხლა დავგეგმოთ. მოვიფიქროთ რაღაცა რა. მე რა მაინტერესებს? რა გაინტერესებს? თუ ქეთევანი ჩამოდის და თამარს სიურპრიზს უკეთებს. ჩვენ რატო უნდა დავგეგმოთ? თვითონ ქეთევანმა დაგეგმოს. ა, გათიშა ისევ. ვაიმე გათიშა, გათიშა, ხო გათიშა. მომისმინე, შენ ნუ ნერვიულობ დასწრებდი ლაშა. აი მე ასეთი იდეა მაქვს. ისე რო დახვდე ქეთევანს როგორც აცილებდი. როგორ? როგორ და აეროპორტის მოპირდაპირე მხარეს მთაზე რო დაჯდე და ბინოკლით უყურე. არა გაქვს ეხა შენ ხუმრობის დრო. მართალია. მაშინ მეორე იდეა მაქვს. აი რო გამოვა ქეთევანი აეროპორტში როგორც კი შემოვა. ეგრევე რო არც აციო აცხელო არაფერი არ თქვა და მიხვიდე პირდაპირ დაეტაკო ჩაეხუტო. ეს მოულოდნელობის ეფექტი უნდა გამოვიყენოთ, ჩაეხუტო. სად გაგექცევა? რას ლაპარაკობ ირაკლი რა? როგორ ჩამეხუტება არ მელაპარაკება ადამიანი. ირაკლი ეხა ამან გათიშა რა. ნახე, მიდი აბა. მე მოვიფიქრე. მიდი, შეხედე? ხო. ქეთევანი რო ჩამოვა, ლაშა ხო იქ იქნება. ქეთევანი რო გამოვა, ამ დროს მე დავრეკავ აეროპორტში, ვეტყვი რომ ბომბია თქო. ხო და მაგ დროს ვინ სად გარბის, ვინ ვის ეხუტება, კაცი ვერ გაიგებს ირაკლი რა. და გაამართლებს და ამ მოიცადე და მერე ეს ჩაეხუტება ქეთევანს. და გამოგვივა აქენ არამე გაამართლებს? თუ არ გამოგვივა, არც ეგ არის პრობლემა. მაშინ რა ვქნათ, იცი ირაკლი? აბანოთ უბანში წავიყვანოთ, ხინკალი ვაჭამოთ, ღვინო დავალევინოთ, ფაფახი უყიდოთ ბოლოს და ბოლოს. რა ფაფახი, რა ფაფახი, სანდრო, რა ფაფახი გამაგებინე რა. არა მე ფაფახი და ისინი, არა მე ისე უნდა დავხვდე ქეთევანს. აი აეროპორტს რო არ ახსოვს საერთოდ. მაშინ მე აქ ფაფახის ადგილს ვერ ვხედავ. და აეროპორტს რო არ ახსოვს საერთოდ, ეგეთი დახვედრა დინამო თბილისს მოუწყვეს 81-ში. აბა ირაკლი, რაო? რა გინდა? ეს რა მაგარი იდეა თქო, ირა, აუ, ეგ ძალიან მაგას უნდა ჩავეჭიდოთ. ჩაეჭიდე. უნდა ჩავეჭიდოთ. მე დამალევე თავი მარტო ჩაეჭიდე. კარგი, ნახე. მიდი ჩაეჭიდე, კარგად ჩაეჭიდე, არ გაუშვა, მიდი. მიდი, ჩაეჭიდე. ჩაეჭიდე. ვაიმე, სულ გათიშა ამან. მომისმინე. აი ესეთი რაღაცა. ქეთევანი რო შემოვა აეროპორტში, ლაშიკო. ნახე, მაგარი რამე მოვიფიქრე. და შენ რო დახვდე. ასე, რო დახვდე პირდაპირ და ასე რო უთხრა. ქეთევანი, იუდა ვარ, იუდა. როგორ მომენატრე რა. კარგი რა, კარგი. გიხვდება ვითომ? კარგი რა. ცალი თვალი რო აიკრა. კარგი კაცო, კარგი რა ირაკლი რა დაგემართლა რა. ხუმრობის დრო მაქვს ეხლა კაცო, ა? ჩავეჭიდე. აბა. ნახე. ეხლა ესეთი ის წარმოიდგინე რა. მოვიდა თვითმფრინავი. გაჩერდა. ხო? მიადგეს ის, რა ქვია იმას? მძღოლიანი კიბეები რო არ. რა ქვია კაცო, ხო, ხალხი რო ჩამოდის ხოლმე. ხო და რა მერე? ხო, მოკლედ, შეხედე, გამოვიდა ქეთევანი, ჩამოვიდა ტრაპზე და ამ დროს ჩვენ ყველანი ქვევით ხო ვდგავართ ესე? ხო ვდგევართ, ხო? და ლაშა იწყებს. აბა? რას? სიმღერას. რომელს? კიდევ ბრძოლით, ისევ ბრძოლით, კიდევ ცოლი, კიდევ ცოლი, ქეთევან, ქეთევან. ა შეხედე. ქეთევან, ქეთევან, ქეთევან. კარგი რა კაცო, რა კარგი ირაკლი რა, რა დაგემართლა რა, რა. არა, ეგ არ გამოვა ეგრე რა. სერიოზულად მომაფიქრებინეთ რაღაცა კაცო. მოდი ეხლა შენ დაჯექი აქ და აყურებინე ისევ ამ რა ქვია დათვს აყურებინე რაღაცა ეს ამას რას აყურებინებ და შენ კიდე სერიოზულად მომაფიქრებინე მეთქი კითხვა. ლაშა. აი ეს არის იდეა, ირაკლი, ამ იდეას უნდა ჩავეჭიდოთ. რას, კაცო? რას უნდა ჩავეჭიდოთ? ოხ, ეს რა იქნება ტყემლით, ჰა? მოდი, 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 მოდი. კარგია. მოდი, მოდი. ირა! ვა, მაგარია. რა კარგია ეხლა ეს რა, ა? ძალიან კარგია, ლაშა. ძალიან კარგია. აი წარმოიდგინე, ყოჩაღ სანდრინიო. ყოჩაღ, ეს მართლა ჩასაჭიდებელი იდეა იყო. ნახე, რომ ჩამოვა ქეთევანი, პირდაპირ რო შენ დაგინახოს, ხო? შეიძლება საერთოდ აღარ მოგვეკაროს. არავის არ მოვიდეს, გაიქცეს და ასე რო დაგინახავს სიურპრიზი ეგონები სათამაშო და გაიხარდება და მოვა. კარგი რა ირაკლი რა. რა რანაირი რა არის? თან ამას რო ვიხურავ თავზე ხო ვერაფერს ვერ ვხედავ. ამდენი ხანი ისედაც ქეთევანი არ მინახავს, რო ჩამოვა ვერ ვნახავ კიდე. აი ლაშა რა დაუნახავი კაცი ხარ. თან არ ვარ მართლა რა ირაკლი რა. რატო და აი მიჭეს რაღაცა აი გაჭედილი ვარ ამაში. აა, ეგ არ არის პრობლემა, გაიწევს ხმარებაში. აა, შეხედე რა. კარგი, რატო ნერვიულობ ეხა? ნახე, ეხლავე აგიხსნი როგორ მოხდება ყველაფერი. ასისტენტო სკამი მოიტანე. აი, ფრთხილად, დამბრძანეთ, ბატონო ლაშა. დათუნია. მოდი, დათუნია, მოდი. აი, ასე ჩემი დათუნიები, დათუნია. მომისმინე ეხა რა იქნება? შეხედე? მე ქეთევანს მოვიყვან შენთან თვალებახვილს. ხო? აი ესე ქეთევანს მოვიყვან თვალებახვილს და შენთან რომ მოვა, უცებ აუხელ თვალებს. ხო. აუხელ და შენ დახვდები ასე. ეგონება სათამაშო თან გაიხარდება, თან ცოტა შეეშინდება და ვაიმე იყვირებს. ეს ვაიმე იქნება შენთვის ნიშანი, ადგები და ჩაეხუტები. ვაიმე და ვეხუტები. ხო, გინდა რეპეტიცია? წამოდი სანდრო, შენ იქნები ქეთევანი. მე ვიქნები ქეთევანი? წამოდი. ამასაც დავიხურავ მაშინ. დაიხურე, მიდი ნახე, გავიაროთ რეპეტიცია. კარგი. შენ ხარ ქეთევანი. თვალები ახვეული მაქვს კიდე? არა, მე უნდა აგიხვიო. კაი, შენ ასე, წამოდი. ხო, მოვედი. ქეთევანი ვარ მე, ქეთევანი, ამერიკიდან ჩამოვედი, ამერიკიდან ირაკლი. ამიხილე თვალები, ვაიმე უნდა ვთქვა. 1 2 ჰოპ! ვაიმე! ჩაეხუტა. აჰა. ძნელია ეხლა ეს? ჰა? ძნელი იყო? აუ ჩავეხუტე ხო? ხო. არ ყოფილა. ხო, დაჯექი ეხლა რეპეტიცია გავიაროთ რა. ვირეპეტიციო? კი, მიდი, რეპეტიცია. მიდი. კარგი. მიდი, გეხვეწები, არ ჩამიგდოთ აი ეს დადგმა და ეს სცენა. კეთე. მიდი, ირა, აბა. ირა, ვარეპეტიციო? ხო, მიდი. ჰა? ვაიმე! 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 შენ რაღა გინდა ირაკლი, კარგი რა, ჰა? კარტოფილი დაიწვა. ამაგ სულ დაიწვა? არა. აი ეს ერთი გადარჩა. მოკლედ რა ირაკლი რა, მოკლედ რა. შენ ისეთი ტაფა უნდა გქონდეს რა, ისეთი ტაფა, აი რო შეიწვება კარტოფილი და მერე რო უსტვენდეს. მიდი კაცო, მიდი ბაჯბაჯი, დათუნია ხარ თუ ვიღაცა ხარ, მიდი. იცი რა, თამარის ჯიბს სხვა ნომერი უფრო მოუხდებოდა. მაგალითად იუზა. ხო, მაგრამ იმ ტელეფონს მაინც ჯობია ოთომ რო გაჩუქა. გაჩუქა რა აქვს, ჩუქნის ხოლმე, თეო. გამარჯობა ნატალია. ოთო. აქ რა გინდა შენ? უზარმაზარ ბაფთას ვეძებდი და გზამ აქ მომიყვანა. ხომ არ იცი სად შეიძლება ვნახო? რად გინდა უზარმაზარი ბაფთა, ოთო? დედამიწა მინდა გაჩუქო და შესაფუთად მჭირდება. მოდი ოთო, მოდი დავსხდეთ. ოთო რაღაც მინდა გითხრა. ეს არის ჩემი სამსახური, ოთო. ეს რა ტელეფონია? მე რომ გაჩუქე ის ტელეფონი სად არის? ა შენ რომ მაჩუქე ის ტელეფონი სად არის? ხო და ზუსტად მაგას გეუბნებოდი ოთო. ეს ჩემი სამსახურია. ხო და ის ტელეფონი დამრჩა აქ. ხო და ზუსტად მაგ დღეს გატეხეს ბანკი, გათხარეს აქ ხრელი, შემოვიდნენ ბარში და მოიპარეს ის ტელეფონი. რამდენი უწვალიათ. მაგრამ იმ ტელეფონისთვის კი ღირდა მამენტ. კი. რა გვინდა რა გავაკეთო, ნიკა, აღარ შემიძლია. არა, ვერ გავიგე მან რო ვინმე იყოს დასაჭერი და ვერ გავუკეთებ იმას, აი მე რომ მიკეთია და გაგექცეს. მერე რა ვქნა ნიკა, დაგელოდო. არა, გასაგებია ღმერთმა ნუქნას რომ გაგექცეს, მაგრამ რა ვქნა, კარგი დაგელოდები, კარგი ნიკა, კარგი, კარგი. რა ქენი თამარ, ვერ? არა, ვერაფერი ვერ ვქენი, საპნით მარტო ბეჭდის მოხსნა შეიძლება. ვინა ხარ შენ? თამარ, ეს ოთოა ჩემი მეგობარი. ოთო ფართის მეპატრონე თამარი. ძალიან სასიამოვნოა. ოჰ, ძალიან. სხვათა შორის შევამჩნიე ძალიან საინტერესო აქსესუარია. რა აქსესუარი შულო ჩამეკეტა? ჩაიკეტა და არ იცით როგორ მოიხსნა. არა, არ იხსნება. შენ იცი ოთო? ჩაიკეტა. მერე? შემდეგ ვაწვევით ცერა თირს, რომ ამოვიგდოთ. რა უნდა ამოვიგდოთ? თითო. აი, აი ესე. ოი. ოი. რა არის ეხლა ეს? ჩაიკეტა. თეო! ესე იგი, აქ დადგება და იტყვის, ვაიმე! მე ამ დროს. ხა ეხლა, ხა, მოვიდე. მოიცადე. ქეთევან ეს მე ვარ. მოგეწონა სიურპრიზი, მაშინ შევრიგდეთ. რაღაცა ის არის, ვინ მოვიდა? მოვიდნენ თქო, კაცო, მოვიდა, ვინ? სანდრომ მოიყვანა ქეთევანი. დაწყარდი ეხლა, შედი და დაიმალე იმ ოთახში. მიდი. ნელა, ნელა არ დაინკო, ნელა. მოიცადე, ირაკლი, რა ვიფიქრე ეხლა, იცი, ჯერ რო ეგ შევიდეს მერე? არა, ეგ გათვლილია. დაღლილი იქნება ფრენით და პირველივე ოთახში შევა. ნუ ნერვიულობ. მიდი დაიმალე, მიდი. მოიცა, ირაკლი, მოიცადე ერთი წუთით. აქ რო არ გაჩერდეს და პიდა ესე, ხო იცი როგორი ის არის, რა ქვია, ქაოსიანი ეგ და დაიწყოს ესე სირბილი, რომ ვერ დააოკებ მაგას და რა ვქნათ მე. ეგ გათვლილია, დაღლილი იქნება ფრენით და გაჩერდება. გაჩერდება, მიდი. ხო. ლაშა. და ვაიმეს რო იყვირებს და რო გაიქცეს? არა, ეგ გათვლილია ირაკლი. ფრენისგან დაღლილი იქნება და ვერ გამექცე. აჰა. ხო. ხო. კარგი, რა წავა შევედი ეხლა. აჰა. ირაკლი რაღაც სუნია. სუნია? ვაიმე! აი, რას მეყუტებ? კაცო, რას როლში შევედი რა ირაკლი. აჰა, კარტოფილი დაიწვა. სულ დაიწვა კიდე ირაკლი, ა? არა. აი ეს ერთი გადარჩა. ესე ირაკლი, ესე თუ გავაგრძელეთ ჩვენ ერთ კვირაში კი ავავსებთ მაგ თევზს. მიდი, მიდი. ვაიმე! მოიცარ რა. მიდი, ბრო. მოვედი. ქეთევანი სად არის? ქეთევანი? ხო. არ მოსულა? შენ არ უნდა მოგეყვანა, კაცო? ხო? მე? ირა, მე ლიფტში შევედი, ქეთევანმა მეჩქარებაო და კიბეებზე სირბილი წამოვიდა. კარგი, მომისმინე. ხო. თამარმა არ უნდა გაიგოს. ვაიმე გავიგე ირაკლი, ხო, კაი რა. იცოდეს. სანდრო! ხო. სანდრო, სადა ხარ? აქა ვართ, აქ. ირაკლი! ხო. აუ რა არის, ვერ გავიგე ხა კორპუსი შემეშალა თუ სადამ არა, გენაცვალი, გამოუხვიე, გამოუხვიე. რაღაცა შემეშალა მე. მოდი, მოდი. რა მაგარია! ვაუ! How are you, ირაკლი? Good, good, fine, მოდი. აუ რა მაგარი რემონტი, აუ ძალიან მომენატრეთ. აი ეს საჩუქრები თქვენ. ირაკლი, პიჯაკი გიყიდე, მაგრამ მე მგონი დიდი გექნება. ძალიან გამხდარი. არა უშავს, არა უშავს. აუ მოიცა ერთი წუთი. აუ ყველაფერი უნდა დავათვალიერო. ხო, დავათვალიერე. აუ აივანი ძალიან მაინტერესებს. Cool, cool. ძალიან მაგარია. აუ ეს ფარდები რა მაგარია, cool, ყოჩაღ. აი იქით ნახე, ნახე იქითაც ფარდები. სამზარეულო, აუ მარიკა რომ მეუბნებოდა ჭიქები ისეთია, ისევ ისე დევს. აუ აუ აბა ეს კაკალიაო. წაბლია, წაბლი, მატყუებდით. ოთახები უნდა იქით არის კაკალი, იქით. უნდა შევიდე, ოთახი დავათვალიერო. აი, ხო გავთვალე, არა? კარგი. არა ირაკლი, what's going on? No, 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 no. ვერ გავიგე. არაფერი, nothing, nothing, ქეთევან, რის თქმა მინდოდა, იცი? აბდიულად მოგაგნო, სანდრომ როგორ დაგხვდა? რა მომაგნო, რა მიპოვნა. ესე გეითიდან რომ გამოვედი, ვიღაც ამერიკელ ტურისტს ჩაეხუტა, ქეთევან როგორ შესულხარო. ხო. ეი, შენც კაი მაიმუნი ხარ, მასხარა ხარ. მაგარია, ყოჩა, ყოჩა. ბასიბუსების ოთახი? აუ, რა მაგარი ბასიბუსები ყავს, ირაკლი, აი სასწაული ბავშვები, კულტურულები რა გაზრდილები, აღზრდილები. შედი, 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 დაათვალიერე, დიდი ოთახია ბასიბუსების ოთახია. ვაიმე. მომისმინე ეხლა. გამოიყვანე ის, დასვი აქ, მე ამას გამოვიყვან ასე, როგორც მოვილაპარაკეთ, რეპეტიცია როგორც გავიარეთ, აი ეხლა ვთვალები და აა ტყემ ამბავი როგორც გეხვეწები, თამარს არ უნდა გააგებინო, ხო? გავიგე, გავიგე. ხო, კარგი, მიხარია. არ უნდა გავაგებინო თამარს. ხო. ალო, თამარ. თამარ, შენ უნდა ამოსულიყავი ჩხეიძეებთან, ხო? ხო და აღარ ამოხვიდე. რატო? ხანძარია, რა ვიცი. გამოდი, შენ კიდე რო დგენ მან და ყრი ბეწვებს, გამოდი. ხო, გამოდი. ნელა? ნელა, ნელა, ნელა. მოდი, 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 მოდი. მოდი, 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 მოდი. მოდი, მოდი, მოდი. ო? კარგი. всё. ი. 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 რას აკეთებ? რას ვაკეთებ? რა ი? ირაკლი, როცა გეტყვი ი, მაშინ გამოდი. რა გჭირს? კარგი, всё, გამომყავს ეხლა. გამომყავს. თამარმა არ უნდა გაიგოს. მოდი. ირაკლი. აუ, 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 ირაკლი, რა. სიურპრიზი? აი, მაგარი სიურპრიზი. აუ, ჩემი და კამარი. საფეხურია. აუ, ბავშვები ჩამოიყვანა სოფლიდან იმ ქალბატონმა. მოიცა, დადექი, სიურპრიზი. 1 2 ჰოპ! Oh my God! Oh, რამხელა დათვია. მოიცა, ფოტო უნდა გადავუღო. ტვიტერზე უნდა დავდო. მოიცა. აუ, უფს! იმ ოთახში დამრჩა ტელეფონი. ტელეფონი დამრჩა. ვაიმე რა ხანძარია აი რა. მოგესალმებით. სად არის, რა გაიყო? მითხარით რა ხდება, წამოდი! რა ხდება? რა ხანძარია? ხო კარგად ხართ? რა ვიცი, ხანძარია, გული გამისკდა. ვაიმე. არ ვიცი. აი ვიპოვე! რას მეუბნებ? ვინა ხარ შენ? ანჯერა. ქეთინო! აა! მოდი გოგო! არა! თამარ! აა! ვაიმე ქეთინო! ვაიმე რა ხარ გოგო! მართალი ხარ ლაშა რა. მართალი ხარ. ეგ როგორ ვერ გავთვალეთ და ამხელა ხალხი ვართ. ეს დათვი იყო მაიმუნობა მართლა რა. აბა რა გეუბნებოდით არ დამეჯერებინა. არა, უნდა დამეჯერებინა რა. არ გვეკადრება მე და შენ ხარ. რა დათვი, რა ცირკი დავდგით. ხვალ ვცადოთ მარტორქა. კარგი რა კაცო, კარგი რა რა არის რა ირაკლი რა. ლაშა, მომისმინე. ეხლა სანამ თავის ბინას გაარემონტებს ქეთევანი, თამართან უნდა იცხოვროს, ხო? დიდ დიღომში. კი, ირაკლი, წარმოიდგინე ორი ღლონტი დიდ დიღომში, ჰა? კიდე ქარი და გრიგარი უნდოდა იმ დიდ დიღომში. კარგი იყო. ო, ეს მუმია, ხო? ტყევანი მოას ყი არ ეტყობა.